ეს ამბავი რეალურ ისტორიაზე დაფუძნებული, რომელიც მოხდა 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს. სოფლის შინდისთან მოხდა ეს ბრძოლა. სოფლის მაცხოვრებლები გადაარჩენენ ხუთ ჯარისკაც, 22 ჯარისკაციდან, რომლებიც მოხვდებიან რუსების მიერ დაგებულ ხაპანში. მაგრამ როგორ გადარჩებიან და როგორ გადაარჩენენ მათ, ეს უკვე ფილმის ისტორიაა. შემომთავაზეს ეს ფილმი. ამ იდეის ავტორია ედმონდ მინაშვილი. მე ჩაერთონ არმაში ბოვა, გაჭარავა მინდია ისაძე და მე. სცენარის ავტორი იყო ირაკლი სოლომონაშვილი. ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, როგორც რეჟისორის ამ ფილმზე მუშაობა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან მნიშვნელოვან რამეზე მოუყევით. და მე ჩემთვის ახლებური იყო ის, რომ ახალი იყო ის, რომ ბატალური სცენები იყო ფილმში. ამ ტიპის ფილმზე რეალურად არ უსამიმუშავე. მოტივაცია როგორია? ძლიერი! ძლიერი! მაგალითად გამოწვევები იყო, რომ ბატალური სცენა, როგორც გადავიღოთ 10 წრეში ბატალური სცენა, თანხები საკმაოდ ძვირი იყო ბრძოლებს. აქედან გამომდინარე, 10 დღე ქონდა მხოლოდ ბრძოლაზე. ეს ბრძოლა, ძალიან ისეთი იყო. სისხლიანი, რეალურად რაც მოხდა, ძალიან სისხლიანი ბრძოლა იყო და დაუნდობელი. აქედან გამომდინარე, ჩვენც ესეთი ბრძოლა გვინდოდა გავუკეთებინა. ნამდვილი, არა თქვათ უფრო გოლივუდური, არამედ აი უფრო რომ რაც რეალობაში ალბათ ხდება. და მოახერხეთ შეთავაზოთ 10 დღეში გადაღება და ეს ბრძოლის სცენა გრძელდება კარგი 15 წუთი. ეს ქართული ფილმია, დამონტაჟებულია, გადაღებულია, ხმაც კეთდება, მუსიკა ეხა ბოლო ჭანჭიკებს უჭერთ. ესეთი ფილმია, რომ ალბათ საქართველოში ამას ყველა ნახავს, იმიტომ რომ თქოდ ისეთ თემაზეა, ისეთ ტკივეული თემაა და თქოდ ჩვენ რამდენიმე ნაწყვეტი ვაჩვენეთ ჩემ ახლობლებს მაგალითად და ძალიან ბევრმა ვერც კი შეძლო ყურება. და ეს მგონია რომ კარგია, იმიტომ რომ ხარისხია, რადგანაც ვერ უყურებ და ამას აღიქო როგორც სინამდვილეს. ეს სასიკვდილო ხარისხის მანიშნებელია. და მერე ნახოთ.